მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი პოსტის თემატიკა თერმოსტატიკული მიმართულება. თერმოსტატიკული მიმართულების ნაირსახეობები არსებობს პრინციპში, მაგრამ ამ ასპექტზე არის საწყობილი, ის არის ორი გამანაწილებელი მიმართულება არის, მეგობრებო, და ამ ასპექტზე უნდა დავეყოთ და საერთოდ დაკნობილი არის თანამედროვე მიმართულებაში თერმოსტატიკული მიმართულება. ეს არის სამსვლიანი, ორსვლიანი, ხო, ეს მიმართულებები, აი პრინციპებზე უფრო სწორად ორი პრინციპია, რა მიმართულებები არის ნაირსახეობა, მაგიტომაც განსაზღვრული, რომ ნაირსახეობა არის მრავალფეროვანი, რომ არის სამსვლიანი, არის ოთხსვლიანების არის, თქვენ წარმოიდგინეთ, ეგ ეწოდებული ორმაგი დიფერენციალური ოთხსვლიანების არის. მაგრამ ძირითადი მიმართულება არის სამსვლიანი, ორსვლიანი, მაგრამ თერმოსტატიკული თვითონ მართვა, რასაც წარმოადგენს, ეს არის უკვე ის ასპექტი, ეს არის ის მიმართულება პრინციპები უფრო სწორად პრინციპში, რაზეც არის დამოკიდებული მართვა ამა თუ იმ სისტემის, ჰიდროლიკური სისტემების მართვა ჩვენი ჩარევის გარეშე. ჩვენი ჩარევის გარეშე ეს იგულისხმება უშუალოდ იმიტომ, რომ ჩვენი ჩარევის გარეშე პრაქტიკულად არაფერი განხორციელდება თანამედროვე სისტემებში და მით უმეტეს არსებულ მიმართულებებში, მაგრამ ჩვენი ჩარევის გარეშე იგულისხმება ის, რომ მას ერთჯერ ვაყენებთ, ასე ვთქვათ, პრინციპში მიმართულებას ერთჯერ ვაძლევთ და ის უკვე აღძლებს თავის დანიშნულებას, აი ზუსტად აქედან უკვე ჩვენი ჩარევის გარეშე. გავყოთ ეხლა და თანამედროვულად მივყვეთ, იმიტომ რომ ამის საშუალებას მომეცა, რომ ერთ წესში გამეერთიანებინა, ასე ვთქვათ, რაც არსებობს პრინციპში, აი ეს პრინციპიალური წევა, რაც ავსახე მე, ერთ წესში მომეცა. თქვენთვის, ასე ვთქვათ, რომ იყოთ ჯერ ისეთი კონეს წარმოდგენა, რადგანაც სამწუხარო, ჯერჯერობით სამწუხარო, ჯერ მიმართულებები კიდევ არ ვიცით, თურმე ეს მიმართულებებია, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, დაწყებითი კლასებიდან, ხო, როგორც უნდა ვიხმარო ეს ტერმინოლოგია, აი იაზე არის დამოკიდებული, ისე არის ეს მიმართულება, იმიტომ რომ ბევრჯერ არ უმეტეს შემთხვევაში ვაკვირდები, რომ დაუშვათ ქაოსურად არის დამონტაჟებული სამსვლიანის ძირითად, სამსვლიანის მიმართულება, იმიტომ რომ ორსვლიანის მიმართულებებში ფაქტიურად არაფერი არ უნდა შეეშალოს ადამიანს, ხო, ადამიანს ჯერ ისეთი პროფესიონალს ისედაც არ უნდა შეეშალოს, მაგრამ ორსვლიანის მიმართულებაში ეს ორსვლიანი თვითონაც მიგვიწოდებს, ხო, დანიშნულება არის ორსვლიანი, იმიტომ რომ არის ორი სვლა, შესვლა, გამოსვლა, მეტი არაფერი არ არის. ხო, ამ მიმართულებაში, მაგრამ სამსვლიანში აქ ეს არის ცდუნება და აქ არის უკვე უმეტეს შემთხვევაში 100%-დან 99%-ზე დაშვებული შესობა, რადგანაც მისი მიმართულებები, ხო, უშუალოდ სამსვლიანის მიმართულებები არის არსებულ გაზომილებაში სხვადასხვა მიმართულებებით, იმიტომ რომ დანიშნულებაში დაუშვათ სამსვლიანი გამანაწილებელი, განვიხილავთ ხა კონკრეტულად გავყვებით რა არის, რა წარმოადგენს სამსვლიანი, ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი არის საერთოდ პრინციპში მიმართულებები, წერა რა ავსახე მე და უნდა მეთქვა გამართა, აი მას გამართა, იმიტომ ეს უნდა დაიმასოთ, არის მიმართულება გამანაწილებელი, აი სამსვლიანის შემთხვევაში არის სამსვლიანი გამანაწილებელი და არის არსებობს სამსვლიანი შემრევე. შემრევს და გამანაწილებელს შორის არის დიდი სხვაობა. დიდი სხვაობა, რადგანაც ფუნქციონალურად თვითონ ერთი არის, ხო, წარმოდგენაში რომ ავიღოთ შევადაროთ ერთი მეორეს, აი ორი, ხო, ორი მაგალითი, აი მოიყვანა ეს ორი მაგალითი პრინციპში, რომელია ხა წინას არ ვიტყვი, ამიტომ მისი მიმართულება არსებითის და არსებითის არის სულ სხვა, აი გაზომილებაში, არსებულ გაზომილებაში და კონკრეტული მოთხოვნილებების შესაბამისად სულ სხვა მიმართულებებია, რადგანაც ის თვითონაც სიტყვერად მიგვითითებს, ხო, სამსვლიანი გამანაწილებელი შემრევე, ესე იგი პროცესი ხდება იქ, შემრევა ხდება პროცესი იქ, სადაც არის განაწილება მოთხოვნილების შესაბამისად, სადაც უნდა გამოვიყენოთ, ხო, აი დაუშვათ სამსვლიანი გამანაწილებელი, აი კონკრეტულად რაც მიჭიროს მე ხელში, ეს არის სამსვლიანი გამანაწილებელი. ერთადერთი კიდე მითითება შემიძლია წინსებისაც პრინციპში მიგითითოთ და გითხრათ, რომ არის ეგრეთ წოდებული უკვე ისრები, ხო, დატანებული, აი მიმართულებები აქვს ისრები 1 2, ანუ ეს თვითონაც მიგითითებს იმას, რომ მიმართულება უნდა ქონდეს 1, იმედია ხედავთ, ხო, აი ერთი მიმართულება, ორი მიმართულება, ანუ შესვლა, მთავარი პორტი არის ეს აუცილებლად აქეთ ამხარეს, სადაც უნდა ემუშავოს ნასუსმა, იმიტომ რომ არ უნდა ჩაიკეტოს პრინციპში შემოვალი, ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება, იმიტომ რომ შემოვალი პორტი ყოველთვის უნდა იყოს მიმართებული ნასუსისკენ და ეს პორტი არ უნდა იყოს დაკეტილი არასოდეს. იკეტება პირდაპირ პროპორციულად ან ერთი პორტი, ან მეორე პორტი. მაგიტომაც აქვს მას მიმართულება და დასახელება გამანაწილებელი, სანაწილებს, ანუ ერთი ნაკადი შემოვიდა გაანაწილა ორ შტოდ. მოთხოვნილების შესაბამისად მოთხოვნილებას აყალიბებს ეგრეთ წოდებული თავაკი. თავაკზე სადაც მონტაჟდება უკვე თერმოსტატიკული, ეგრეთ წოდებული უკვე ეს არის ეგრეთ წოდებული კლაპანი, კლაპანზე მონტაჟდება თერმოსტატიკული თავაკი, ეგრეთ წოდებული კოლბი, კოლბაში არის სითხე გადასცემს, კიდევ ერთი ჯორა გამარტო, ეს არის აზერი, მაგრამ უნდა დაიმახსოვროთ ისე, რომ სითხეში არის არსებულ კოლბაში არის მოქცეული სითხე, სპილენზე არის მშვენიერი გადაცემა. ტემპერატურის ის აღიქოს არსებულ გრადაციაზე, არსებულ უმრავლესობა თერმოსტატიკულ თავაკზე არის გრადაცია ტემპერატურის, მას ვამონტაჟებთ უშუალოდ აი არსებულ თავაკზე, ასეთი სახით იქნება ეს წარმოდგენილი, აი ვაკვირდებით ხო, ერთ წუთი და გაჩვენებთ, აი ასეთი სახით.
მოთხოვნილების შესაბამისად, აი მოთხოვნილების შესაბამისად, აი ესეთი მიმართულება როცა იქნება, მას უკვე არსებული მიმართულება უნდა იყოს ჩამოყალიბებული და უბრალოდ დამოკიდებული უკვე აი თუ ამ რა ტემპერატურის ზვარს მიიღებს არსებული კობა, რომ გადაცეს არსებულ თერმოსტატიკულ თავას, არსებული თერმოსტატიკული თავა კი არსებული კოლბის შემდეგ გადაცემ უბრალოდ ტემპერატურული გრადაციის გადაცემის შესაბამისად და ის ეს ფუნქციონალს, ფუნქციონალი ეს ორი სიტყვით რო აგესაც ნიშნავს იმას, რომ აწევა არსებულ შტოკს და უკვე ვიღებთ იმის ზვარს, რასაც ვქვია თვითონ უკვე დანიშნულებას, რომ განაწილება, ახდენს უკვე განაწილებას. მისი გამოყენების არეალი არის დაუშვათ იატაკის გათბობაში, მშვენიერი მხოლოდ იატაკის გათბობის შემთხვევაში, ახაც ბევრჯერ მინახია და უშუალოდ პრინციპში პრინციპულად შეცდომა არის დაშვებული უმეტეს შემთხვევაში, რადგანაც არსებული მიმართულებაში თუ კი განვიხილავთ გამანაწილებელი კლაპანის შემთხვევაში, ის უნდა იყოს დამონტაჟებული ეგრეთ წოდებულ აბრატკაზე, ხო, უკუსლავზე. აი ასეთი შაეს, აი ესეთი სახით, იმიტომ რომ თვითონ დანიშნულებას იატაკის გათბობაში ბევრჯერ მინახია, ხო, მიმართულება არის შერევა, აქცენტირება არის იატაკის გათბობაზე შერევა. ტემპერატურის შერევა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ფიქსირებულ ტემპერატურაზე ვერ იმუშავებს იატაკის გათბობა, რადგანაც ჩვენ გვინდა იქ მივიღოთ არსებული ტემპერატურა 30-35, ხო? მაქსიმუმ რაცაა დაშვებული ეს არის 50 გრადუსი, ხო? მაგრამ არსებული ტემპერატურის ზღვარი ჩვენ უნდა მივიღოთ ეგრეთ წოდებული შერევის გარეშე. ამიტომაც ხია საერთოდ აი ამ კვანძებს თერმოსტატიკული შემრევი, ხო? თერმოსტატიკული კლაპანის დანიშნულებაც ესაა პრინციპში, რომ მოახდინოს შერევა ტემპერატურის ან განაწილება, მაგრამ განაწილების შემთხვევაში ზუსტად აი გამანაწილებელი კლაპანის შემთხვევაში უკვე ხდება ის პრინციპი, რომ ნაკადების შერევა ხდება ახაც უკუსლის შეზღუდვით და შეზავება ტემპერატურის ეგრეთ წოდებული მესამე, ხო, მესამე ეგრეთ პორტი თვილა არ აქვს, იმიტომ რომ ზუსტად ამ მესამე პორტის მეშვეობით ხდება უკვე შერევა და ხდება უკვე ფიქსირებული ტემპერატურის მიწოდება იატაკის გათბობაში, სწორედ ვერ გახორციელდება მიმართულება. ესე იგი დავიმასოთ, ხო, დავიწყეთ ახლა თანმიმდევრულად და გავყვეთ პრინციპში, რომ უკვე ავსახეთ, რომ არის თერმოსტატიკული ეგრეთ წოდებული სავსვლი არის გამანაწილებელი. არსებულ ხელთ როცა გაქვთ თქვენ პრინციპში და არის ნაჩვენები 2 ისრით იქნება ყოველთვის ნაჩვენები, ვაკვირდებით, ხო, იმედია ხედავთ, აი ფოკუსირებასაც უნდა ვიჭერთ ისრებით, ანუ შესვლა მთავარი პორტი, განაწილება, აი განაწილება მოთხოვნილების შესაბამისად. ეს ნიშნავს, რომ ა ბ ორი ნაკადი შევიდა, გაყო ა ბ მოთხოვნილების შესაბამისად, კიდევ ერთხელ გამეორდა მოთხოვნილებას აყალიბებს არსებული თერმოსტატიკული კოლბით, ხო, ეგრეთ წოდებული უბრალოდ თბური კოლბით, თერმოკოლბით, რომელიც ხსნის ტემპერატურას, ხო, პადაშიდან აბრატკიდან მოთხოვნილების შესაბამისად, უმეტეს შემთხვევაში პადაშაში, იმიტომ რომ იატაკის გათბობის შემთხვევაში დაუშვათ, უნდა დავილახოთ ჩვენ რას უშვებთ იატაკის გათბობის კონტურში და გავაკონტროლოთ ის აუცილებლად. მეორე მიმართულება არსებული გამანაწილებელი კლაპანის კიდევ მშვენიერად გამოიყენება ეგრეთ წოდებული ცივი აბრატკის დაცვის მყარსატვაზე მომუშავე კლაპის შემთხვევაში. მისი დანიშნულება ამ შემთხვევაში უკვე იცვლება კარდინალურად, რადგანაც ამ შემთხვევაში უნდა დამონტაჟდეს ეგრეთ წოდებულ პადაშას. პადაშას, რადგანაც პრინციპში ეს მიმართულება, როცა უკვე შემოდის, არ გავიწყდება, ხო, ნასოსი ყოველს არსებული მთავარი პორტი, შემსვლელი პორტი უნდა იყოს მიმართებული ნასოსისკენ. ნასოს მარ უნდა იმუშაოს ჩაკეტილ პორტზე და მით უმეტეს ყარსავძაზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში ის არის მავნებელი, ხო, ეს საშეში ჯერ ესეთი სახიფა, თუ რადგანაც პორტი თუ ჩაიკეტება, რა და ეს ჩაიკეტება, მიმართულება აღარ იქნება და შემთხვევით უფასურად არასურად დავამონტაჟოთ შემოდრიალებული, დაეკეტება პორტი, მოხდება გადადუღება, მოხდება ეგრეთ წოდებული არის ტერმინოლოგია აფეთქება. ამიტომ მიმართულება უნდა იყოს ცივი აბრატკის დაცვის შემთხვევაში, სამსვლიანი გამანაწილებელი კლაპანის გამოყენების დანიშნულება არის, რომ დავიცვას უსად ის ცივი აბრატკა, რადგანაც ტემპერატურის ზღვარი არსებული კოლბით ზუსტად ეს არის ზუსტად აქაც პრინციპში, ამ პრინციპზე არის დამოკიდებული მოხსნა აბრატკი და რადგანაც მას საკონდენსაციო რეჟიმზე არ იმუშავოს და შემდეგ უკვე გაიხსნას მთავარი პორტი. ანუ ჯერ პატარა წრეზეტრიალებს შესაბამისად ტემპერატურის, ფიქსირებული ტემპერატურის მოხსნის შესაბამისად ის უკვე იხსნება და იწყებს დიწრეზე ასე ვთქვათ ფუნქციონალს. კიდევ ერთხელ დავიმასოთ, ხო, ესე იგი აი ისრებით მითითება თვითონაც მიგითითებთ, ხო, შემსვლელი მთავარი პორტი, განაწილება 1-2, ესე იგი ხელთა გაქვთ თქვენ დაერგეთ წოდებული სამსვლიანი გამანაწილებელი, შემრევი არა, გამანაწილებელი კლაპანი. მას კიდევ უძახიან სხვადასხვა პრინციპში 3D, აი ასეთი ტერმინოლოგიაა 3D, რატომ ქვია, იმიტომ პრინციპში რომ ყველა მიმართულება ან მთავარი პორტი აქ არის ცნობა, მაგრამ მისი მიმართულება არის გაზომელებაში კიდევ უნდა გავთვალის გავამახვილო ამაზე თქვენი ყურადღება. პრინციპში განაწილება 3D და უყურს დატანებული იქნება ისრებით ან პრინციპში ასოებით, ო რომაული ასოებით პრინციპში იქნება AB, რა წეღავთ თქვენ პრინციპში, ესე იგი AB, ანუ ამ ისრების შესაბამისად თუ არა ისრები დატანებული, არის მიმართულება იქნება დატანებული ასოებით, ანუ AB, შესაბამისად AB, ანუ შემოვიდა ერთი ნაკადი, გაერთიანებული ნაკადი პრინციპში გაიყო ორ ნაწილად. აი მასურად სამსვლიანი გამანაწილებელი კლაპანი. ეს პირველი მაგალითი.
მეორე მაგალითი, არსებული მიმართულებაში და სხვათა შორის ეს პრინციპში მიმართულება იგივე არის, მხოლოდ დიამეტრები შესაბამისად. ხო, მოდი ესე სავარაუდოდ, იმიტომ რომ შესაბამისობაში ხა მას აღარ გამოყვები და რა ვიცი, ეს უკვე სკოლის თემატიკა იქნება, შესაბამისად უკვე აქვს არსებულ მიმართულებას, ხო, თერმოსტატიკული მიმართულებას, ეგ ეწოდებული KVS-ი. KVS ნიშნავს მისი გამტარიანობის უნარობა, შესაბამისი წინაღობის შესაბამისად. ეს ნიშნავს იმას, პრინციპში დაუშვათ არსებული ხელთ, რაც მაქვს ეწოდებული PN-ში, T16, ეს არის მითითებაზე დანიშნულება, სულ სხვა მიმართულება, ეს არის აი ეს მიმართულება, ეს პენ 16, ეს არის უკვე მიმართულება, აი ის ამ განზომილებაში 16 ბარზე მომუშავე სისტემამდე არის მიღებული. შემდეგ უბრალოდ კი ბატონო 16 ატმოსფეროზე მიღებული DN-32. აი ნიშნავს უკვე ეს უკვე დიამეტრალს, დიამეტრალის შესაბამისად DN-32. ეს ნიშნავს იმას, რომ აი არსებული მიმართულებაში კლაპანს აქვს ეგრეთ წოდებული KVS 3.2, 3.3 კუბის საათში. წინაღობა ნიშნავს ეს პრინციპში, რომ მან დაკარგოს, იმიტომ რომ წინაღობა არ იცვლება, ხო, აკაც უკვე ხა ფიზიკის გავლენა, იმიტომ რომ შესაბამისად თუ თერმოსტატიკული თავაკი იწყებს დააწება ეგზოდებულ შტოკს, კლაპასი უკვე წარმოიქმნება წინაღობა. ამიტომ შესაბამისად ერთი ბარი ყოველ პრინციპში შემავალზე თუ არის დაუშვათ პრინციპში სამი ბარი, უკვე გამომავალზე იქნება ორი ბარი, ერთ ბარს, ხო, ეგზოდებულ პრინციპში 1 კილოგრამს უკვე ეთ კვადრატ სანტიმეტრს პრინციპში ის უკვე კარგავს, რადგანაც პრინციპში ამ წინაღობის გავლის შესაბამისად უკვე მას აქვს მიმართულებაში ეგეწოდებული უკვე შეფერხება, ამიტომაც მისი ფიქსირებული არის 3.2 შესაბამისად, ეს უკვე გათვალისწინებულია. ამიტომ შესაბამისად არის შერჩეული ყოველთვის, ხო, ახლა ეს დადგმული სიმძლავრეები დაუშვათ პრინციპში, როგორც ყოველთვის უკვე აზები არის, ეს შესაბამისად არის დამოკიდებული ხარჯზე, ხარჯი არის დამოკიდებული დაუშვათ თერმოსტატიკული მიმართულებაში, ყოველთვის არის განკუთვნილი, ეს უნდა იყოს ფიქსირებული, იმიტომ რომ ხარჯი თუ არ ვიცით, მისი გამტარიანობის უნარობა უნარიანობა თუ არ ვიცი სისტემაში რა არის მოთხოვნილება, შესაბამისად ვერ შევაჩოთ, იმიტომ რომ თუ გვაქვს ჩვენ უმეტეს შემთხვევაში და ამასაც ვაგვირდები და საერთოდ არა საჭიროებს, არ საჭიროებს დავუშვათ DN-32 არის გამოყენება, ჩვენ რა გამოიყენება დავუშვათ პირაპირ ყოველგვარი გამოთვლების გარეშე რომ გითხრათ, იგივე აი პრინციპში ეს არის უკვე DN-25 არის შესაბამისად გამოიყენება, გეტყვით ახლა, ხო, 7-8 სადღაც 80-90 მეტრიან კონტურებში იატაკის გათვალში წარმოიდგინეთ, ხო, ჩვენი, იმიტომ რომ მას შესაბამისობაში არის სადღაც 2.2, 2.3 კუბის საათში. ეხლა გამოთვლა არ გაგიჭირდება პრინციპში და ამასაც გავივლით, მექნება მე პოსტი, უფრო სწორად პრინციპში ამაზე მე პოსტი უკვე მედო, თუ როგორ უნდა შევარჩიო და საცირკულაციო ნასოსი იატაკის გათვალის შესაბამისად და რამდენად უნდა შევარჩიო თერმოსტატიკული ეგრეთ წოდებული შემრევი მიქსი, ხო, გამანაწილებელი იქნება თუ შემრევი თერმოსტატიკული კლაპანი იატაკის გათბობის კონკრეტულ შემთხვევაში. ანუ ეს არის უბრალოდ მაგალითი შესაბამისად, ერთ და იგივე მოდელი არის პრინციპში მიმართულება. ესეც გამანაწილებელია, ესეც გამანაწილებელია, მხოლოდ პრინციპში შესაბამისობაში არის გამტარიანობა, ხო, ახლა თვითონ ზომაც ამაზე მიგვითითებს. ეს ორი მაგალითი. არსებული მიმართულებაში კიდევ რომ გავყვეთ თანმიმდევრულად პრინციპში, აი წელა რაც გაჩვენეთ, აი ეს არის ორსვლიანი, სხვათაშორის, რა ვიცი, ბოლო დროში на моментах уж просто рад принципе упро хшират გამოიყენება упро хшират გამოიყენება და ვწtildeო გამოიყენო ორსვლიანი, რადგანაც ცოტა სამსვლიანი კლაპები უკვე იწყებს ხარვეზიანობას. Ну ხარვეზიანობას ეს რაღაცა პირობითია, მაგრამ პრინციპში უფრო კაი მიმართულებაა ორსვლიანის, ორსვლიანის შესაბამისობაში ერთი პლუსი კიდე ისაა, ხო? არ მიცნობთ, მაგრამ ეს უნდა ვიხმო რომ დაუშვა დილეტანტებისთვის ისაა, რომ რეალურად თუ შეიძლება, იმიტომ რომ ერთადერთი რაცაა მაქს მითითება, ვაგვირდებით, ხო, ის არის არის დატანებული, ანუ მიმართულება უნდა შეგვიშალოს, ანუ მიმართულება ნაკადი უნდა შემოვიდეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში უკვე. აქეთან ხარეს ის არის ამას მიგვითითებს, თუ არა აქვს ის არის პრინციპში ეს უნდა ქონდეს წარმოდგენა და ეგრეთ წოდებული შიგნით რეალში უნდა შევიხედოთ. შიგნით რეალში უნდა შევიხედოთ, ვაგვირდებით, ხო, ეგრეთ წოდებული თემში ქვემოთ პრინციპში შესვლა წყლის გამორიცხული, ამას ყოველთვის წყარი უნდა შედიოდეს და აწყობოდეს ეგრეთ წოდებულ ამ თემს. ამიტომ ეს ამ არსებული მიმართულებას ეს უკვე პროფესიონალური არის, ხო? ამიტომ ამას ყოველთვის ვაგვირდებით ჩვენ პროფესიონალები, აი ეგრეთ წოდებულ თემს. თემში მიმართულება ამასაც გვიჩვენებს, მაგრამ ახლა ძირითადად შემთხვევაში კიდევ უფრო უნდა გამეორდე, ის არის დატანებული, ის არის დატანის შემთხვევაში, აქ უკვე აღარ შეგეშლებათ, იმიტომ რომ ნაკადი ერთი არის, მიმართულება ერთია, მთავარია შემოვიდეს, გავიდეს, ხო? ახაც არ იცვლება, ახაც იგივენაირად ტემპერატურის მოხსნა ხდება არსებული თერმოსტატიკული, ხო, თავაკით. ეს მოდელები სხვათაშორის კაია დაუშვათ ერთის მიმართულებაში, ერთ და იგივე რეზბაა, ეგეწოდებული 3.4 და 3.4-ზე ერთი მეორე ეგეწოდებული ფერხით, ხო, შაკ. ამ გამოიყენება შვენიერი ერთის მიმართულება თერმოსტატიკული თავაკები, ერთ და იგივე დიამეტრი. მიმართულება ერთი ახაც არ იცვლება, მოთხოვნილების შესაბამისად ტემპერატურა მოიხსნა. იწყებს ფუნქციონალში უკვე ფუნქციონალს უკვე იწყებს ეგეწოდებული კლაპანი. მაგრამ მესამე, ხო, ეგეწოდებული ახლა შერევა, იმიტომ დაუშვათ ამას დინებზე იყო, ხო, მქონდა შემთხვევა.
აი გაცოდებული მონიტორინგი, სადაშორის გვაქვს მასეთი სერვისი და ასეთ რავისი პირობითად რაღაცა ხელოსნოს მეგონი წინით ხოლმე, იმიტომ რომ რატომაც არა, პრინციპში ყოველთვის უნდა იყოს მიმართულება ისო, როცა ადამიანი რაღაცას აკეთებს, ის უნდა იყოს ყოველთვის კონტროლირებადი. ამაში რაღაც სასიცხრო და რაღაცა ჭყალებში მომიხმარო, გასატეხი ხო, ხელოსნებს ეხებათ, არაფერი არა, იმიტომ რომ ადამიანი უნდა იყოს საკუთარ თავში დარწმუნებული და თუ კი იმ ამიცის ვაკეთებს თავის საქმეს 5-იანზე, ხო, ესე ჭყალებში მომიხმარო. დღევანდელ რეალობაში 10-იანზე უფრო სწორად, იმიტომ რომ 5-იანზე იქნება 2-იანი. ну вот я за туацо имас принципе арафи არ მოაწუხებს იმიტომ რომ ამა თუ მე პირიქით მოგეპატიჟები და დაპატიჟებ სუყოლოს თქვენთანაც მაგის პრინციპში ამცხენია და ჩვენი ეს მიმართულება რაღაც სასაცილოც იქნება მომბზანეთ იხილეთ ჩვენი აწყობილი სისტემები და თუ იქნება შენიშნების სიამონებით მივიღე პროფესიონალურ შენიშნებს ხო პროფესიონალურ შენიშნები დისკუსია ყოველთვის დისკუსია დარჩება ამიტომ აი მონიტორინგის შესაბამისად რო არ გავყვე იყო იქ შემთხვევა პრინციპში რომ აი ორსმიანი იყო იატაკის გათბობა იქ არსებულ ობიექტზე ორსმიანი კლაპანის გამოყენების შესაბამისად ანუ შესაბამისად მესამე პორტის გამოყენების გარეშე ამ შემთხვევაში ერთადერთი მიმართულება არის ეგეც წოდებული სერვოპრივატ ხო ელექტრონული კლაპანი არის ელექტრონული კლაპანი არსებული თავაკის ნაცვლად აი ეს არის თერმოსტატიკული თავაკი ხო თერმოსტატიკული ეგეც წოდებული მექანიკური ქვია ამას რადგანაც პრინციპში არსებულ შტოქს ხომ არსებობს რა შეიძლება პრინციპში ეგეწოდებული თერმოელემენტს გაიძულებს იმოძრავოს ეგეწოდებული სითხის ტემპერატურის ცვალებადობა ამას ქვია მექანიკური სა თერმომიმართულება პრინციპში მაგრამ მექანიკურ დონეზე ხო აწובה უბრალოდ თერმო დონეზე არის იმიტომ რომ აწובה იმიტომ რომ მექანიკა იქ არაა იმიტომ რომ ის თერმო ტემპერატურის ცვალებადობის შესაბამისად უკვე აიძულებს რომ თერმოელემენტმა დააწოს შტოქს და ამ შემთხვევაში იყო გამოყენებული ზუსტად ასეთი ხო თერმოელემენტი ეგეწოდებული თერმოთავაკი რაც არის აბსურდული რადგანაც პრინციპში მის ჩაკეტის შემთხვევაში იატაკის გათბობის კონტროლი არ ეს არ უნდა იკეთებოდეს ის ყოველთვის უნდა იყოს ინერციული. ამიტომაცაა მოგონებული, შემოგონული არა ხო ეს აქსიომებია, ამიტომ პირველი უნდა იყოს ყოველთვის მართვის წინ უნდა იყოს თერმოსტატიკული მართვა და შემდეგ უნდა იყოს საცირკულაციო ტუმბო, მაგრამ არის შესაბამისად ახლა ამასაც დავყვებით მე ელექტროდებული ონებოქსები, სადაც უკვე შესაბამისად ხდება საცირკულაციო კვანძის გამოყენების გარეშე, მაგრამ ციркуляცია აქ არის ცნობა, ხო ციркуляცია თუ არ ხდება ახლა სისტემაში, იქ არაფერი არ მოხდება. ამიტომ იქ იყო უხეშესწომა დაშვებული და რა ვიცი, ახსა გამარტების შესაბამისად მე მგონი ჩაცვლა იმედია რომ ჩაცვლა თუ არ ჩაცვლა პრინციპში დიდი სიამოვნებით კიდე აუხსენდი მეორეჯერ ამაში არაფერი არ არა რაღაც პრინციპში ხო ზაზონი რო იტყვი ამ პრინციპში ასეთ წყაროში ეს ტერმინოლოგია უნდა გამოვიყენო იმიტომ რომ ამისავო სწავლა სიბილემდეა იმიტომ რომ თერმოსტატიკული მართვა ყოველთვის მიმართულება კიდე ორჯერ უნდა გამეორდე რაც საწყისში აუხსენი მე ეს არის ის მიმართულება სადაც უნდა იყოს ყოველთვის განხორციელდეს დიო პრინციპიალურად უნდა განხორციელდეს ტემპერატურის მომზადება ფიქსირებული ტემპერატურა როცა გვაქვს აქედან 45-50 აქ თუ არ გვაქვს ჩვენ ეგეწოდებული შერევა ხო შერევის გარეშე ტემპერატურის მომზადება გამორიცხულია ხო აბსოლუტურია იმიტომ რომ ახლა ჩვენი მომენტია ხო ფიზიკა აქაც არის ცნობა და ფიზიკის კანონებიც არ შეიძლება იმიტომ რომ შესაბამისად ცხელი ცივი შევაზავეთ და თუ არის 60 გრადუსის პრინციპში და საშუალო გეომეტრიულია ხა არავის არ შეგვეშალება 60 პლუს 40 და მივიღებთ ხო რაღაც საშუალო პრინციპში 35-40 გრადუსი ხო ამიტომ უნდა მოახდინოთ პრინციპში შერევა მოზადება ტემპერატურის მოზადება გრადიენტის ამას ქვია კიდე ტემპერატურის გრადიენტი და ტემპერატურის გრადიენტი ზუსტად ამაზე არის დამოკიდებული ხო შეზავება ტემპერატურის მომზადება ტემპერატურის ნაპორი სხვანაირად არ არის მოდის საწყის ეტაპიდან ტემპერატურული ნაპორი ამ ტემპერატურულ ნაპორს არის თავის ფიქსირებული ტემპერატურა და ამ ტემპერატურის მომზადება უნდა ხდებოდეს კვანზი არის ფიქსირებული აქეთან მოწმეწოდება ტემპერატურის მაგრამ თერმოსტატიკული მართვა ემიტომ სქვია იმიტომ რომ ჩვენ უნდა ის ტემპერატურა მივაწოდოთ არსებულ კონტურს იატაკის გათბობა იქნება თუ რადიატორებსაც უფრო ხშირადაც თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან ხშირად არა მაგრამ პირობითად თუ არის კონტურები გაყოფილი ნამატვიმ პროექტში პრინციპში ქონია ძალიან ხშირად გამოყენებაში იქაც უნდა მოხდეს ტემპერატურის მომზადება იმიტომ რომ ვინაიდან შეიძლება მით უმეტეს დაუშვებ ხარსაწვოზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში ყოველთვის უნდა იყოს სისტემაში და ბოილერის გამოყენებაში ხო ცხელის მომზადებაში ყოველთვის უნდა იყოს 65-70 გრადუსი ტემპერატურა მაგრამ ჩვენ სისტემაში არ ჭირდება ხო არასოდეს მით უმეტეს პრინციპში არასოდეს იმიტომ რომ ისეთ კლიმატურ ზონაში ვართ რომ ასეთ დიდი ტემპერატურა პრინციპში 65-ის ზემოთ არ უნდა გჭირდებოდეს იმიტომ რომ შესაბამისად თუ დაგჭირდება 65 გრადუსის ზემოთ უკვე შესაბამისად უკვე რადიატორები არ აღვაქვს შერჩეული შესაბამისობაში ამიტომ ყოველთვის არის მინიჭებული თერმოსტატიკური მიმართულებაში ტემპერატურის გრადიენტის მომზადება ტემპერატურის გრადიენტი ამაზე მიგვითითებს ზუსტად დასახელება ხო ტემპერატურის ნაპორი მომზადება ტემპერატურის და მიწოდება ფიქსირებული ტემპერატურის მიწოდება ამიტომაც ყოველთვის უნდა იყოს მესამე პორტი. ამიტომ როცა ვიყენებ ჩვენ ორსულიან კლაპანს, ხო, ორსულიან კლაპანის შესაბამისად უკვე მესამე პორტი უშუალოდ პრინციპში ხა ეს სისტემარად რომ იყვეთ იქნება პირველი ყველა ვარიანტი როგორც მეავსახე მე თერმოსტატიკული მართვა, თერმოსტატიკული კონკრეტულ შემთხვევაში ორსულიან კლაპანი შესაბამისად შემდეგ იქნება ეგეწოდებული მესამე პორტი, საიდანაც უკვე იქნება უკუ ამოსულა ეგეწოდებული აბრატკიდან და შემდეგ შესაბამისად იქნება საცირკულაციო ტუმბო.
ამ შემთხვევაში როცა დაიკეტება არსებული თავაკი, ხო, არსებული კლაპანი და მიწოდება განხორციელება, ის ამოიღებს და ციркуляცია ყოველთვის იქნება არსებულ კონტურში, მაგრამ შეზავება მოხდება, რადგანაც სტარტიდან, ხო, საწყის ეტაპიდან სამამ ტემპერატურა ფიქსირებული აქ არ მო რაღაცნა ჩვენ რომ მივიღოთ, ვერანაც ვერ მოვა, შეზავებისა დაკეტა 60 წამოვიდა, 60 წავიდა. რო შევუზღუდეთ ამით დაიკეტა მთლიანად, წეში დამაში არის ცუნება, ამიტომ არ უნდა იკეტებოდეს და ერთ-ერთი მიმართულება წეგან დაიწყდა. ვერ მოვასწარი ამის დამთავრება, პრინციპში არის ეგიწოდებული სერვაპრიოდი, ის უნდა იყოს მაშინ ფიქსირებული, უნდა დაიკეტოს მთლიანად, ანუ მიწოდება უნდა დაიკეტოს მთლიანად, მაგრამ იქ ციркуляცია უნდა ხდებოდეს ამ შემთხვევაში, არ უნდა ხდებოდეს გაჩერება. რადგანაც სისტემა ყოველთვის უნდა იყოს ინერციული. ინერციული სისტემა ეს ნიშნავს, რომ ყოველთვის უნდა იყოს სპონსორის მატარებელი, ანუ უბრალოდ სპონსორი თვომატარებელი სპონსორად გადაადგილება, ხო? წალი იქნება თვატებზე არაღნიშნობა, ის ყოველთვის უნდა ცირკულირებდეს, ხო? არსებულ მილებში, როცა რომ მოხდეს ტემპერატურის გადაცემა, გაჩერება არ უნდა ხორციელდებოს და პაუზა-პაუზებით, ხო? პაუზა-პაუზები ეს ქვია პრინციპში. არის მიკრო ეგეწოდებული ამასაც სიგნალოთ როა ჩავწეს ეგეწოდებული ჰიდროდარტყმები ძირითადად დაფობის სისტემებში, ჰიდრავლიკულ სისტემებში არ გამოიყენება, მაგრამ იქაც არის მიზეური ეგეწოდებული ჰიდრავლიკული დარტყმა, არსებობს, იმიტომ რომ ნასოსი იმით უმეტეს როცა უმეტეს შემთხვევაში ეგეც არაა, ხო? ეგეც პანაცეა პრინციპში რა. რა ვიცი, ავადმყოფობა პრინციპში როცა გჭირდება უმეტეს შემთხვევაში 25-4, ორი პრინციპში არის ჩაკვეტებული. ჩაკვეტებული უნდა მიხმარო 32-8, რა თქმა უნდა, იქ მიიღებს ჰიდრავლიკულ დარტყმას. შესაბამისად, იმიტომ რომ ბევრს როგორია რომ წინაღობა როცა არის სისტემა შეკუმშული და გავაუმჯობესებთ იმას ვითომ რომ დავამატეთ, ხო, ეს გრეკულატორიისად აყენია ზაპაროჟეცი, რომელიც პრინციპში სისტემას მართავს და იმას კიდევ უმატებ ტრაქტორს ზემოდან, ხო? ამასობაში ტრაქტორი ჩაგრავს, ხო, ეგეწოდებული ზაპაროჟეს და ამასობაში სისტემა არის შეკუმშული. ბევრს როგორია რომ გაუმჯობესება ხდება, არანაირად არ ხდება, ხდება გაუმჯობესება და ამასაც მექნება პოზიცია, ხდება პირიქით უკუ პროცესი. უკუ პროცესი ხდება, იმიტომ რომ ის ტემპერატურის გასვლა, რაც სახორციელებს მილი იქნება ესო თბილი დარადგან რადიატორი, ის თუ კი ახდეს უკვე იმ გაცემას, იმაზე მაქსიმალური გაცემა აღარ განხორციელდება, რადგანაც ვინაიდან სისტემა არის შეკუმშული. მაქსიმალურ შემიძლია ჩვენ აქ მოვიგოთ რაღაც 50 ლიტრამდე. 50 ლიტრამდე ეს არის რაღაცა მიზერული ამასობაში ვამატებ ტრაქტორს, ხო, ტრაქტორს ვამატებ ჯერ ზაპაროჟეს, იმიტომ რომ ახაცა დიდი შეცდომა დაშვებული, უხე შეცდომა, ცოტა გავექეცეთ ამას, მაგრამ ამას ორი სიტყვით პრინციპში გავულო ხაზე, იმიტომ რომ ის ჩაგროს იმ პატარა ნასოსი, იმ პატარა ნასოსი შემთხვევაში მე თუმცა როცა არის ეს ქვაბის ნასოსი, ის არის უკვე დაჩაგმული არა, ის გამოდის წყობიდან, ვინაიდან პრინციპში ის იმას აიძულებს, ხო, ტრაქტორი აიძულებს ზაპაროჟეს, ის გაიტრებს იმას, ხო? იქაც პირიქით არ ხდება არაფერი პროცესი, ხო, ის აიძულებს იმას მიშკვაზეა. მისი წარმოადობით მეთუმეთეს. ამიტომაცაა პრინციპში ის, რომ გამოყენება, მიმართულება ყოფილი თერმოსტატიკული მიმართულება, კიდე დაუბრუნდეთ თემას პრინციპში და უარავსეთ არსებულ თემატიკას, არის ყოველთვის განპირობებული იმაზე, რომ მიმართულება არასოდეს არ უნდა შეიცვალოს. ამიტომ შემავალი პორტი ყოველთვის უნდა იყოს მიმართებული საცეკულაციო, ხო, ტომბოსკენ, ტომბო ყოველთვის უნდა იმუშაოს პრინციპში გასწინ პორტზე. სამსუნარი შემთხვევაში წეგან როგორ სამსახემე პრინციპში თუ კი იკეტება ერთი პორტი, იქნება მეორე პორტი. ამ დიფერენციალურად პრინციპში როცა შეზავება ხდება, მაგასაც გადავალთ ახლა ეროწოდებულ შევრეთ ეროსატიკული მიმართულებებზე, იქაც აგიხსნით ამას რა ხდება ეს პრინციპში და რა პრინციპი არის შერევა. ეს რაც შეიძლება ორსვიანის მიმართულება, ესეც გაიგეთ, ხო? რა არის? იგივე დანიშნულება, ხოლო პრინციპში ერთი მიმართულება, ამიტომაც ვქვია ორსვიანი. თერმოსტატიკული ეგეწოდებული, ხო, კოლბები ხა ეს დანიშნულება სხვადასხვა ბრენდისაა პრინციპში და ხა რეკლამაში არ ჩამიტოროთ პრინციპში, იმიტომ რომ სარეკლამო ხა რაცაა კაი პრინციპში ის არის კაი, უმეტეს შემთხვევაში რაც არის პრაქტიკული ჩემ მიმართულებაში ასე არის, თუ არის პრაქტიკული გამოყენებაში მე იმას ყოველთვის გამოვიყენებ, ხო? აუშვა შესაბამისობაში ყოველთვის რა ვიცი, რას გავიყენები და რასაც ვიყენებ და რას შეიძლება მუშაოს, რატომაც არა, ხო? ეს მიმართულები სხვადასხვა არის, ხო? ვაკვირდებით, ხო? ერთი ეგეო მიმართულებაა, მაგრამ დაუშვათ. ერთი ივარი, ხო? ივარის მიმართულება ერთის შენი გრადაცია მიმართულება, ახაც არ იცვლება არაფერი, მხოლოდ ბრენდი იცვლება, მაგრამ მიმართულება ერთი და იგივეა. ესეც თერმოსტატიკული თავაკები. გადავედით ეხლა ნელა პრინციპში და წავალთ უკვე უკუსრული და გადავართ უკვე მიქსირებაზე. ეს არის ეგეწოდებული რადიატორების, ხო, რადიატორების მშვენიერი მიმართულება, ეგეწოდებული ახაც არ იცვლება არაფერი, თერმოსტატიკული თავაკები. თერმოსტატიკული თავაკები, რომელიც ხსნის ტემპერატურას, ტემპერატურის სახორციელება იმედია ხედავთ, ხო, პრინციპში ფოკუსირებას დავიჭერთ ახაც გრადაცია ტემპერატურის სხვა ყველა გრადაციაზე თვითონ არსებულ ამა თუ იმ მიმართულებებში ყოველს არის გაწეული, ამას ჩამოყალიბება არც ჭირდება, აი იმ ტემპერატურები ედოთ, ხო, ტემპერატურის მაჩვენებლები აი მითითებული არის. ვაყენებთ ეგეწოდებულ ფიქსირებულს, არის დანიშნულება, ხო, უბრალოდ ფიქსირებული, ფიქსირებული აი ეგეწოდებული ფიქსაცია ხდება ტემპერატურის ტემპერატურ გრადაციის უბრალოდ მაპატიეთ და ფიქსირება, ფიქ ეგეწოდებული, ხო, ეს არის უკვე ეკონომ რეჟიმი, თუ სახლში აბზანებით ვაყენებ ფიქსზე პრინციპში და სისტემა მინიმალურ ზღვარზე მუშაობს, სისტემა არ გაიყინება, ხო? ეს თუ დენი არ წავა რა თქმა უნდა შესაბამისობაში. თერმოსტატიკული ეგეწოდებული რადიატორების თავაკები, ერთი მიმართულება, მეორე
ფადოს მიმართულებაც მშვენიერი იყო. სხვადასხვა ეს არის, სხვადასხვა ამაში არის განსხვავებები, ხო, ეგეთოდებული. არის რეზბიანები, არის ფიქსირებადი, ეს არის ფიქსირებადი. ეგეთოდებული ფიქსატორით, ხო? ტამპოსის დაუშვა პრინციპში და ფადოსი ეს მოდელი არის ეგეთოდებული რეზბიანი, ხო? არა, დანიშნულება ერთი და ეგივე აქვს პრინციპში ამასაც და ამასაც. ეს რადიატორები, რადიატორების, რადიატორის თბური დამადგარი უბრალოდ პრინციპში რადიატორი. კონკრეტულ შემთხვევაში ამას ჩვენ გამოვიყენებთ რადიატორებში. აკა დანიშნულება არ იცვლება, ხო? ეგეთოდებული კლაპანი, შტოკი, ხო? მაგათიეთ ხანდახან პრინციპში ტერმინოლოგიებში მიჩვეულება რაღა ეგეთოდებული კლაპანი, დაწოლის შემთხვევაში ტემპერატურის მოხსნა, ფიქსირება რადიატორის ნაკადის შეზღუდვა, ან პირიქით პრინციპში მოთხოვნების შესაბამისად გახსნა. მიმართულება ერთი და იგივეა, ხო? სხვადასხვა ვიზუალი არის, დიამეტრები ერთია პრინციპში, მაგრამ დანიშნულება ამასაც ერთი აქვს. ეს არის რადიატორებში რასაც გამოვიყენოთ თერმოსტატიკური მიმართულება. სხვადასხვა შეიძლება თემატიკა უმეტეს შემთხვევაში, რა ვიცი, ამაზე ყოველთვის მითქვია და კიდევ ერთხელ თქვა, რომ ეს არის უძახიმე ტერმინოლოგიას სწორი ინვესტიცია, ბევრი მქონია მე კომუნიკაცია პრინციპში და აი ყველა ჩემ პროექტებზე მე ამას ავსახავ იმას, რომ ადამიანებს მიუთითებ იმას, რომ ეს არის ზუსტად აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მეგონი სწორი ახსნა იქნება გამარტება, სწორი ინვესტიცია ადამიანსა რაღაცაში თანხას იხდი, აი პირობითად ისიც უნდა იყოს ყოველთვის გამირობებული, რომ რას მომცემს ეს, რა შედეგი იქნება, რა თქმა უნდა, და იქნება წამგებიანი თუ მომგებიანი. ყოველ საერთ თერმოსტატიკური მიმართულება 100%-იანი გარანტიით მე შემიძლია გითხრათ მეგობრებო, ეს არის სწორი ინვესტიცია მომგებიანი ყოველთვის, რადგანაც ეს გვაძლევს საშუალებას გააკონტროლებს საკუთარი ფართის გაკონტროლება, საკუთარი ფართის გაკონტროლების შესაბამისად ტემპერატურის მომზადება, ტემპერატურის გრადიენტის მიწოდება ამა თუ იმ სისტემაზე, ხო, რადიატორები იქნება, კონტური იქნება, იატაკის გათბობა იქნება, ფიქსირებული ტემპერატურა, მიქსი, ხო, აი ნელა პრინციპში უკვე გადავედით ცხელწყლის მომზადებაზე, ცხელწყლის მომზადებაზე პრინციპში ორი სიტყვით რო თქვა და დავასრულოთ ის წინადადება, ყოველთვის არის მომგებიანი, რადგანაც პრინციპში ეს არის თქვენი ეკონომია და ეკონომია თქვენ ბიუჯეტს ეხება პირაპირ სრულიად სიტყვის მნიშვნელობით, ამიტომაც ეს არის სწორი ინვესტიცია, დანიშნულება ერთია, დანაზოგი თქვენი ბიუჯეტზე არის დამოკიდებული. აი, გავყვეთ ახლა და თამინდორულად მიქსი, ახაც ვახსენე ტერმინოლოგია, მიქსირებული, ეს გამოიყენება წერილის მიმართულებაში, ძალში რო ხედავ ხოლმე ამას გათბობის სისტემებშიც, მაგრამ დანიშნულება ერთია, ეს არის უშუალო სანიტარული წყლის მომზადების შესაბამისად მიქსირებული წყლის მომზადება, რაც ნიშნავს ეს დაუშვათ ბოილერში ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ ყურს, იმიტომ რომ გაკონტროლება იქაც შეიძლება, იმიტომ ი უმეტეს შემთხვევაში ყოველთვის უნდა იყოს 60-62, 63, ხო, 60 გრადუსი ყოველთვის უნდა იყოს, იმიტომაც რადგანაც პრინციპში ეს არის სისტემის მაქსიმალური ტემპერატურის ზღვარი, უფრო ზემოთ ეს ცოტა საშიში მიმართულება, ამიტომაც ყოველთვის დაშვებული არის ნორმა 60 გრადუსი, 60 გრადუსში არ ეძლევა საშუალება ეგეთოდებული ლეგიონელა, ეს არის ბაქტერიები, ხო, სლის ეგეთოდებული ბაქტერიები, კოლონიების ამ ბაქტერიების კოლონების გავრცელებას, ვინაიდან 60 გრადუსი ამასეთ ბაქტერიებს კლავს, ხო, ეს ორი სიტყვაზე ვაგისათ, მაგრამ ვინაიდან არის მოთხოვნილება დაუშვათ აი ბაგაბაგების მიმართულებები, სკოლების მიმართულებები, ისეთ დაწესებულებების პრინციპში არ აქვს ამას მნიშვნელობა, სადაც არის აუცილებელი მოთხოვნილება რო არ მივიღოთ, ხო, აი რატომ არის მე გამოყენებაში აუცილებელი? არ მივიღოთ დაჟო, ხო, არ დაიწყოს ადამიანი ბავშვი საბავშვო სკოლაში, როცა ეგრეთ წოდებული ონკას შემრევონკას გახსნის, იმას პრინციპში იმას უკიჯერის მიმართულება არ აქვს, რომ გააზავოს, ხო, ამიტომ შესაბამისად იქ უცხელიწყლის გახსნის შესაბამისად უნდა წამოვიდეს თბილი. ნორმა არის ეგრეთ არსებული, ნორმა არსებული მიმართულებაში არის 36-37 გრადუსი. ამიტომაც უკვე ვახტენთ არსებული, აი მიქსირებული თერმოსტატიკული, ახლა ეს არის შემრევი უკვე, ეს გამანაწილებელი არის, არის შემრევი, რადგანაც ცხელი, აი თვითონ დატანებულიცაა, ხო, შემოვიდა ცხელი, შემოვიდა ცივი და გაზავებული ფიქსირებული ტემპერატურა უკვე აუშვით, მას მოყვება უკვე პრინციპში თვითონ ანოტაციაში სამს გაწერილი მაქსიმალური ზღვარი, ეს ეწოდებული შტრიხებზე დანიშნულება, ნიშნული აი ეს არსებული ფიქსატორი არის პრინციპში, ამის მოპირდაპირე მხარეს უკვე არის ფიქსირებული ტემპერატურა, მაგრამ ყველაზე მიღებული არის ახალი მიმართულება გვექნება და იხილოთ ჩვენ აი გვექნება უკვე პროექტი პრინციპში შესაბამისად ახლა მომავალში და იხილოთ ყველაზე კაი მიღებული არის არსებული მიმართულებაში უკვე მიქსირებაში დავუყენოთ თერმომეტრს შესაბამისად გარე ტემპერატურას უკვე ჩვენ დავინახავთ პრინციპში ფიქსირებული ტემპერატურას უკვე რას უშვებთ გვექნება უკვე 37-38 არის გუთ ხო ეს იგი პრინციპში უკვე უშვებთ ჩვენ მომზადებულ უკვე იმ ჩვენ ფიქსირებულ ტემპერატურას რაც ჭირდება არსებულ მიმართულებას ვინაიდან 60 გრადუსის გავშვება ხა რაც წეღარავს ახე არა მიზანშეწოდებელი მით უმეტეს იმ მილებისთვის ხო უმეტეს შემთხვევაში ხა მილების შეჭრას რა გადავიდე არის უხერზე უხერ შესაძლებლობები დაშვებული ჯერ იმ სისტემასაც დავიცავთ რა ვინაიდან ის უკვე მილები არაა იმ ტემპერატურაზე მომუშავე სისტემისთვის დაკონტროლი ამიტომ 37 გრადუსის ტემპერატურის პრინციპში მიწოდების შესაბამისად იქნება უკვე თქვენი სისტემაც დაცული არა ერთი უპირატესობა კიდე ისაა რომ არ ჭირდება
დაუშვათ ჰიგიენური ნიშის გამოყენების შესაბამისად, თუ არის ის 4, 5, 6 წერტილი პრინციპში, იმის შესაბამისად ახლა იმ ჰიგიენური შემრევის შეძენის გარეშე შეიძლება გამოხორციელოთ ერთსალე ეს არსებული თერმოსტატიკული მიქსი, ხო, ამას ქვია მიქსი შემრევი, თერმოსტატიკული კლაპანი შევიძინოთ, დავაფიქსიროთ ბოილერის მიწოდების შესაბამისად, უკვე გვექნება ფიქსირებული ტემპერატურა, უკვე ის რაც გვჭირდება ჩვენ. ერთი მიქსირებული, ხო, დავიმასროთ, ხო, ეს არის ცხელი წყლის სანიტარული ბუსორა წყლის მომზადებისთვის ცხელი ცივი შეზავება უკვე ფიქსირებული ტემპერატურის მიწოდება, მიწოდებული მიქსი. გადავედ ნენა, აი შესაბამისად უკვე გადავედით ეწოდებულ თერმოსტატიკულ უკვე ჰიდრავლიკურ სისტემებში, გათბობის სისტემებში, რაც გამოიყენება თერმოსტატიკული, უკვე ეს არის შემრევი თერმოსტატიკული სამსვლიანი კლაპანი. სხვათაშორის მის მიმართულებებში, აი არსებული მოდელისა პრინციპში რაც აქვს გაწეული, ხო, თვითონ წარმოებას ერთ-ერთი არის კიდეს მაგ პრინციპში უკვე, ხო, შემოწმებული ის არის, თქვენ წარმოიდგინეთ 3.3, 3.4 კუბი. 3.4 არსებული დიამეტრის შესაბამისად, არსებული მონაცემით არის შესანიშნავი მიმართულება, ხო? და შემრევი არ გავიწყდება, ხო, გამანაწილებელი არა შემრევი. შემრევის შესაბამისობაში, არის არსებულ მაღაზიაში პრინციპში, უნდა თქვა ეს ტერმინოლოგია, თუმცა არსებულ მაღაზიაში სადაც ა პრინციპში სადაც იყიდება ეს მშვენიერ პრინციპში სამსვლიანი კლაპანი, წერა თუ არ წლები წლების დაგვდები, ხო, არსებული მიმართულებით, თერმოსტატიკული მიმართულებით რანათონა დავაღოთ ჩვენ წლება. რავი, არ ვიცი მე პრინციპში პირობითად, მაგრამ მისი დანიშნულება იმედია პრინციპში უკვე შეიძლება დასახელებას და ადამიანების პრინციპში, ხო, ახლა პროფესიონალი ამაში ვერ მოწყდება, მაგრამ ახლა შესაბამისად გაყიდული, როცა მე მყიდველი პროფესორად პრინციპში დავკვეთი, როცა შედის და პირობითად მას აქვს უკვე მიწერილი X სხვა დანიშნულება, მე მგონი ეს რაღაცა კაი მიმართულება, ჩამოყალიბებული მიმართულებას არ მიცემს, არ მოგცემს, ხო? აი ეს თერმოსტატიკული სამსვლიანი წელა რაც ვიმე პრინციპში და რომ შევადაროთ, ხო, ეს არის თერმოსტატიკული, თვითონ დანიშნულება გვეგონება ერთი და იგივე, ხო, მეგობრო, აი იმედია ხედავთ, ხო, ეს რომ დავიჭირო ეს. ამასობაში ეს არის ეგეწოდებული თერმოსტატიკული სამსვლიანი შემრევი კლაპანი, თერმოსტატიკული კლაპანი, ეს არის ეგეწოდებული გამანაწილებელი. სულ სხვადასხვა მიმართულება ჩვენ შეგვიძლია პრინციპში ერთ და იგივე ერთთან სავაწყოთ, მეორეთან სავაწყოთ, მაგრამ სულ დანიშნულება არის უკუპროპორციული, ხო, პირველი პროპორციული სარაა პრინციპში. სულ არის მიმართულება, იმიტომ რომ თუ კი უმეტეს შემთხვევაში თერმოსტატიკული შემრევ კლაპანს ვაყენებთ ეგეწოდებულ პალაჩაზე, უნდა დავაყენოთ ის არსებული მიმართულებისთვის თერმოსტატიკული სამსვლიანი გამანაწილებელი კლაპანი პირიქით პალაჩაზე და ასე შემდეგ, ხო? მიმართულება არის ერთი, მაგრამ დანიშნულება აქვს მას ერთი, წერა რას ვქნი სათავეში, დანიშნულება მხოლოდ არის ერთი და ერთი ტემპერატურის მომზადება, შეზავება, დაცვა. დაცვა ცივი აბრატკის შესაბამისად, დაუშვათ ბუფერის გამოყენების შესაბამისად პრინციპში სხვადასხვა მიმართულებაა ეს, აი ახლა მიმართულება, ხო, საინტერესო, იმიტომ რომ დაუშვათ ბუფერის გამოყენების შემთხვევაში, ვინც ახლა საქმის გულში უნდა იცოდეს რა არის ბუფერი, ხო, უკვე ფიქსირებული ტემპერატურის გამოყენების შესაბამისად ეს არის უკვე გათბობის სისტემის უკვე კონტროლის შესაბამისად, უკვე ძირითად შემთხვევაში გამოიყენება მიქსი, ხო, შემრევი გამანაწილებელი, უბრალოდ შემრევი თერმოსტატიკული კლაპანი და გამანაწილებელი იქნება უკვე პრინციპში პირველ კონტროლის შესაბამისად, რადგანაც ვინაიდანაც დავიცვათ, დავუშვათ ბუფერზე თუ არის იმ კონტროლში არის ჩართული უბრალოდ ხარსატოზე მომუშავე კუბები, უნდა დავიცვათ კიდევ ერთხელ გამეორდები ეგეწოდებული აბრატკა, ცივი აბრატკის დაცვა, რასაც ქვია. მიქსირებას უკვე ვაკვირდებით, ხო, თვითონ აი ამ შემთხვევაში იქნება დატანებული ან ასოებით, უბრალოდ ციფრებით, ანუ 1 1 2 3 ან ისრების გარეშე იქნება თერმოსტატიკულ შემრევზე. შემრევზე იქნება პრინციპში, ან ამას ქვია კიდევ მე მისი დასახელება პროფესიონალური ნაზე პრინციპი სხვადასხვა ასე ვთქვათ ბრენდებს აქვს ეს უკვე პროფესიონალური მიმართულებაზე ჩამოყალიბებული და უშოთ ავენტროს ეს აქვს 3M. 3M ეს ნიშნავს პრინციპში, იმიტომ რომ მიმართულება 3M უკვე ციფრებით აღარ იქნება, ეს იქნება უკვე უბრალოდ ციფრებით, ასოებით მიქსირება, ხო, თვითონ 3M რატომაა დანიშნულება, იმიტომ რომ ეს M ნიშნავს მიქს, ხო, მიქსი, ცივი ცხელი, შეზავება. ცივი ცხელი, შეზავება, მაგრამ კარდინალურად არის განსხვავებული, რადგანაც ცენტრალური მისი ჰიდრავლიკურად მიმართულებაში დაუშვათ გამანაწილებელზე, თუ არის უკვე ერთი პორტი, უკვე სტარტი, ხო, საწყის ეტაპიდანვე დაკეტილი, აქ უკვე გახსნილ შემთხვევაში პორტი ცენტრალური, ეს არის აუცილებელი პრინციპში, აქ არ იცვლება, იმიტომ რომ არსებული მიმართულებაში თუ შეგვეშლება არსებული იგივე არათუნდა გამეორდე ის მხარე, რომელიც არასოდეს არ იკეტება, იქნება არ იქნება მიმართებული ნასოსისკენ, არსებული მიმართულება იქნება
არა უბრალოდ მის ფუნქციონალი იქნება ქაოსური და არც იმუშავებსო ნასოსი შესაბამისად პრინციპში ყოველთვის უნდა იყოს იმპორტისკენ მიმართებული რომელიც არასოდეს არ იკეთება მაგრამ შემოვარდს უკვე გახსენები არის ერთის და მეორეს ვინაიდან უკვე ხორციელდება უკვე შეზავება ამიტომაც გამოყენებაში დაუშვათ ის იმამნა მიღებული ატაკის გათობის კონტურების შესაბამისად იმიტომ რომ იწევა რა სასახემე პრინციპში გამპირობებული წინაპირობაში ეს უნდა იყოს აპარატკაზე ამას უკვე ვაყენებთ პადაჩაზე მაგრამ პორტე პორტები იცრება ხო ახლა პორტების მიმართულება კიდევ ერთჯერ უნდა გამეორდე არ გავიწყდება ხო პორტი ყოველთვის უნდა იყოს მიმართებული ნასოსისკენ შემოვარდეთ თქვენ წარმოიდგინეთ პრინციპში არის ისეთი თერმოსადგური გაბები სადაც პრინციპში ის უნდა იყოს აუცილებელი რომ შედიოდეს მაგრამ არსებული მიმართულებაზე არის უბრალოდ ეს გამოიყენება არსებულ მოდელებში გასვლაზე გასვლაზე ის ნიშნავს იმას პრინციპში რომ ეს პორტი ნასოსისკენ ხო ნასოსი სადაც მიმართებული ნაოშად აი ემისკენ ხო ამ პორტისკენ შეზავება სადაც ხორცელება პრინციპში ყოველთვის არის მიმართებული ნასოსისკენ შვენიერი მიმართულებაა, შვენიერი რა ვიცი, დანიშნულება თავისი არის საუკეთესო საუკეთესოებში და ახაც პრინციპში რა თქმა უნდა, ხო, იმედია დაინახოთ, წერა რას ქვია, ახლა ჩვენთვის ეს ცდილებაც არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვაკვირდებით ეგრეთ წოდებულ თებს. თებში ყოველ პრინციპში უნდა წყალი შედიოდეს, თვითმატარებელი უნდა შედიოდეს და უნდა აწყობოდეს ქვემოდან ის არ უნდა ახორცირებდეს და შეესვას, იმიტომ რომ თებში როცა არის თებში ქვემოდან მოქცეული წყალი, ის უკვე ყოფილი ასეთი და იმედია რა ვიცი, პრინციპში თუ გავთ ასებულ თემატიკაში არის მინახია მე შეხედები, როცა ტრიბჟით ანუ ხო მიმართულება აქვს და ადამიანი ვერ ხდებოდა რა ხდება ეგ იმიტომ რომ პირიქით იყო დამონტაჟებული მისი დაკეტვის შემთხვევაში პრინციპში ის არასო ფუნქციონალს იწყებს იმიტომ რომ შტოკი ცდილობს დაიკეტოს და მას წყალი პირიქით აწევა ქვემოდან ამიტომაც ხმები გადაიცემოდა ჰიდრავლიკური ხმები მაგრამ ჰიდრავლიკური ხმები ეს რაღაც საშინელება არსებული ხმა ისმოდა სადაც 15-16 მეტრაში წარმოიდგინეთ პრინციპში ხო აქ ამ არსებული შტოკის ეგრეთ წოდებული ვიბრაცია გადაიცემოდა 15 მეტრაში ამიტომ აუცილებელია მიმართულებები აქ არის აუცილებელი თერმოსტატიკური სამსვნელი გამანაწილებელი გამანაწილებელი და შემრევის მიმართულებაში ეს არის აუცილებელზე აუცილებელი ვინაიდან პრინციპში მისი ქაოსურად დამონტაჟების შესაბამისად იქნება ქაოსური სისტემა რაც უმეტეს შემთხვევაში არ მიწყნოს პრინციპში პროფესიონალებმა პროფესიონალებმა არა პროფესიონალს ეს არსებული თემატიკა არ შეიძლება ხელოსნებმა პრინციპში მინახია ხა ხო უმეტეს შემთხვევაში ეს არის 80-90% უბრალოდ ასეთი მიმართულებით იმიტომ სტაციონალურ დამონტაჟებულს იქაც ძალაბერჯე მინახია შესაბამისად იქ შესაბამისად ხა ძირითადად არც უნდა მოგივიდეს იმიტომ აწყობილია და უკვე კომპლექტაციაში უკვე მოდის ის გამზადებული მაგრამ ძალიან ძვირიანი სიამოვნებაა ამიტომ ძირითადად მე პრინციპში არსებულ კონექტორებს მიმართულებაში სადაც თერმოსტატიკური მიმართულება და სადაც არის გამოყენებაში იქ ვიყენებ საკუთარი აწყობილ კვანძებს ხო ერთადერთი რაც შეიძლება პრინციპში ჩავამატო ეს არის თუ არის აუცილებლობა იმისა ეგრეთ წოდებული რატიმეტრებით კონექტორი ხო ხარჯის დაბალანსირების შესაბამისად ამიტომ კიდევ ერთჯერ ხო მოგერეზუმირები სამსვიანი შემრევი თერმოსტატიკული კლაპანი სამსვიანი ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი თერმოსტატიკული კლაპანი იობითად პრინციპში ის და ის ფუნქციონალში გამპირობებული ერთად იგივე ფუნქციონალს ასრულებენ, მაგრამ პრინციპში პრინციპალურად განსხვავებული თანამდებობა, ამიტომ მათი გამოყენება შესაბამისობაში უნდა იყოს ყოველთვის. იმიტომ რომ მიმართულება შეიძლება იქნებოდა, არ იქნებოდა, იქნებოდა დანიშნულება ერთი ან შემრევი, ან გამანაწილებელი, ხო? ან გამანაწილებელი იქნებოდა უბრალოდ ან შემრევი. ამიტომაცაა მოგონილი, იმიტომ რომ მათ დანიშნულება აქვს სულ სხვადასხვა, რომ მიმართულებები აქვს სხვა და იმიტომ რომ მიმართულება აქვს უბრალოდ ერთი, ეს არის თერმოსტატიკული მართვა, მაგრამ დანიშნულება აქვს სხვადასხვა. მისი გამოყენების არეალი არის სხვადასხვა და იმით თორე დანიშნულება ერთია თერმოსტატიკული მართვა. გადავით ნელა და რასაც კიდე მე თუ შემეკითხებით მიმართულებაში და რასაც და ვიცი მე თუ შემეკითხებით ზამშვენიერი მიმართულება არის ეგრეთ წოდებული უნიბოქსები ხო ეგრეთ წოდებული უნიბოქსი რატომაა შექმნილი პრინციპში იმით რომ უნიბოქსი იქ სისტემაში სადაც ჩვენ არ ჭირდება და არის დიდი ფუფუნება იქნება იმის პრინციპში რომ გამოვიყენოთ შემრევი კვანძი ხო შემრევი კვანძი რა ვიცი ამის გამარტებას პრინციპში გაგიხსნით ხო ეს არის უკვე საციркуლაციო ნასოსის გამოყენება საციркуლაციო ნასოსის თერმოსტატიკური დავაკი ტემპერატურის მომზადება გრადაცია როგორც წეგან ნასახე მაგრამ დაუშვათ გვაქვს ხო ორი სადაც ერთი კონტური სადაც 50 ყველა საათ თავის მიმართულება იმიტომ რომ დანიშნულებაში ახაც არ შევსდებით ანოტაციაში აქვს გაწეული ამათ ყველა ნებისმიერ მოდელს აქვს გაწეული ზუსტად ის კავეს ხო კავეს ნიშნავს მისი გამტარებლობის უნარიანობას ხო იმიტომ რომ შესაბამისობაში უნდა იყოს ყოველთვის იმიტომ რომ შესაბამისად არის ყოველთვის დიამეტრებში ну ძირითადად პრინციპში ბიოს უნდა გავყვეთ ახლა არსებული მიმართულებაში სადაც 45-50 მეტრა ხო სამაქსიმალო პრინციპში ეს არის 70 მეტრა 70 მეტრა დაუშვათ პრინციპში კონტური ერთი კონტურის გამოყენების შესაბამისად არის მშვენიერი ოფცია ხო რატომაც არა როცა შეგვიძლია ჩვენს გამოიყენოთ დაუშვათ სვეცეთში და უნდა გავაკონტროლოთ ტემპერატურა ამასობაში ხა დაუშვათ არსებულ მოდელში გასხვება რა არის აქ არის ფიქსირებული ხო ხო იმიტომ რომ თუ არ ვიცი ჩვენ ახლა ფიქსირებული იმ კონტურის პრინციპში რა გვხარჯი ამაზე სხვა რამე პოსტე ხო როგორ უნდა შევარჩიოთ კიდევ ერთი გამეორდები დაუშვათ იქ არის ფიქსირებული 0.01 მეტრა ერთ პაგონურ მეტრაზე
Ամշին ուպոսուրատ պենց իշի, ամիտոմ այմ ենք գրադացիա, հով այդ ու ավգրել էվիտ, մակսիմալ գրադացիաս, ոգուսեր է բազավիճ էր, ակարիս ոտխի, ամր ես նիշանց պիսվիշի ոտխի մետրա, ավգրել էվիտ, հով իմետ իա չանս, այ Ես այս գամոդի սպեցիվշի իսրով մետ 4 մետրա ծուչի, մակսիմալորը գաղսին շեպտովաշի, 4 մետրա ծուչի գավատար եմ տանսեպուլ դիամետրիս շեսվամիսով աշկի, ես այս շեսվամիսով աշկի, Սարմադովիտ թու աղեմատեք բա որջը սամջեր շեղարչի ոտի, իսկ ասուսի հացահաղոգ է, դատգումսի զարը զգակոտների դա, մա շեղուչ է, թորջը սամջեր գադանետ է մուսացիկուրյացին ասուսի, առապերյաշ է իսլուվ իրիքի Ամիտում ասունա վեսատոտ խորից պեսվիշերում վեսատոտ առայս արիս ակսիոմա, մի մարդուլեմա կողությունա այգոս գամբերով է ուլի դա ոշատրեղա, ասեպուլի մարդուլեմա ունի բողսերի, գամոյի կենեմա զուստատ պիքսիրեբուլի տեմպերատուրիս մոսախսենատ, իմիտոր ասեպուլ ծիրծեր շունա մոյիցած տեմպերատուրա, դա տավիսի պիքսիրեբուլի նակատիս իմիտոմած արիս ես, ամաս ունի բոքսի իմիտոմած գյա պրեսվիշի Ուկուսնի շեզգուտուա պիքսերբուլի տեմպերատորիտ, մաղի տոմսան, շույան իրի մոգրեմա, ամիտոր մա խադավոշատ, չակետելի սիրծիախով, ու միտը շենքով աշիս գամոյի գենեմա դավոշատ, Գարետա տեմպերատուրաց ես առանց էրից ուդելուլ երտել տավակ եմ ագս սագնչտ այմ կումինացիաշի ուկի ակ կամուկենի բուլիարս էրից ուդելուլ երտել տավակ եմ ասագնչտ ավցեր ամաս պեծիշտ նրասնիշտանց այս էրից ուդելուլ արսեպուլ է խով, թերմո էլեմետի, թրած ծիրաջեր զգաչուն է, հայարիս տեմպերատուրաս, հայարիս տեմպերատուրիս, ոսնի շեսմամիս դացոյ բակլապաս դա ուզվու դա միտոտ է բաս, ամետ բապիսկիր է, չու են իմաս պեծիշ Շույան երը մոց ուղիլ եմ, շույան երը մոգոն եմ, հողոն ավոշատ ես արիս, որ ձերթի ռադիատորի, ոպցի է, գամուկեն եմ ասիստեմ աշին, վիխ են եմ թամաս, շեմր է ուպածից գար է շեմիտորոյի սիստեմ ուրատրեցվվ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  Սասինում ադամոտաժի բուլի, գծոտ է բուլի, ունի բոքսի, ամիտո շես ու առուսախտ է բախոցիր է գծոտ է բուլի, շես ուդող ուկ է, ուկուսվիս, իկ արխործիր է գադամետ է բուլի տեմպերատուրիս, գադամետ է բուլի տեմպերատուրիս միցոտ է բա, ասե բոր ստապիզիվ ինա այդա ուկե ակաս պիզիկիս կավորեմի արիցրում է, խով միլշի տուշեմի դա սամոցի գրադուսի այս ուստատ արիս մագիսույս է ամոգոնելի արսե բորլի ունի բոքսի Իկս ադաս արիս ազույն կոհեղ է չույն բասիկով բանով տերպեպիտ, չույն եմ պեղիս գուլ է բիսուսիս արիս Սասիամոնով, ամիտոմ աս արիս միղեբուրի դավոշատ ուզայարս, ուզաշույդի գրանդուսի սույլթերտի լեպշ, ամիտոմ Ես ախործիրելուս կետ էր ջտարջի գամի որդեպը խոլը տեմպերատուրիս մողսած, տեմպերատուրիս մողսած, սիրծիս տեմպերատուրիս մողսած, ես արիս էրդիան էր ծոտեպուլի ունի բողս, այի արսեպուս ուգեն է ծոտեպուլի որիան ունի բողսի, ես արիս ուկե կոմբինիրեպուլի Ակ ուկե խործիել է բա, ուկե օպցիա, արի շեսանիշնավի օպցիա, արի սպեցրշի, իմ է դիա խետաղտ խողով, պոկուս էրվասով դավիչ էր, թա ուկե թիտոն խործիել է բա, այգրծ ուտեմ ուլի թավակ է, ամասած գաչոն եմ, թե ես կի գիվենայերա, թա խործիել է, Սնիս ուկե թիտոն տեմպերատուրաս ուշվարոց սիրծերշի մարամ, այի արսեպուլի պիրոլի թավակ է, խահամասաղար մոսնեն, որոմ ես արիս ուկե գծուտեպուլի էրտեղլ թավակ է, ես ուկե տեմպերատուրիս, հայարիս տեմպերատուրաս հագավշիշի առավ, ինայդան ես ուկե
როგორც იგი ჩვენ არა აქ უკვე ვახორციელებთ ტემპერატურის შესაბამისად. თუკი ამ შემთხვევაში ჩვენ ტემპერატურის გარეშე ფიქსირებულ ხარს უშვებთ, ო ამ შემთხვევაში ჩვენ პრინციპში უკვე ტემპერატურ გრადაციას ჩვენ უკვე ვაკონტროლებთ ტემპერატურას, უკვე მიწოდებთ მომატარებლის ტემპერატურას უკვე წყალი ის, ხო წყალი იქნება ტემპერატურაზე, იმის ტემპერატურასაც ვაკონტროლებთ. შესაბამისად უკვე ეს თერმოელემენტი რასაა შეიძლება მოქცეული ხდება ძლობს გადასცემს არსებულ თავს თერმოელემენტს, რომელიც აწყობა ამ შტოს და უკვე უზღუდავს მიწოდებას. ჩვენ მეორე და ორმაგ გაკონტროლება ხო და არსებული მეორე თავი, რომელიც აკონტროლებს ტემპერატურას უკვე არსებულ სივრცეში. ან ორმაგი გაკონტროლება ჩვენ არ მოგონება ხო მეგობრო, იმიტომ რომ შემრევი კვადის გარეშე როცა ვიყენოთ ჩვენ არსებული მიმართულებას, ანუ ჩვენი მიმართულება რატომაც არა, როცა არის აუშავ 50 60 65 და აუშავ 70 მეტრის შესაბამისად შემრევი კვადის გარეშე ვიყენებთ არსებულ ბლოკს, ხო? მაგრამ ერთი სიმცირე უნდა იყოს, კიდე გამეორდები ერთი კონტური ამ შესაბამისად. იმედია შანსი რომ აქედან ამ არეალში პრინციპში აი კომბინირებული. ერთი არის ეგრეწოდებული და ეგრეწოდებული უფრო სწორად კომბინირებული ორმაგი, ხო? ეს არის ETL ეგრეწოდებული თავაკით. გაკონტროლება ტემპერატურა წყლის, ხო? მომატარებლის უფრო სწორად სივრცე. ეს ფიქსირებული ხარჯი ერთი თავაკით, მეორე უკვე ტემპერატურის გაკონტროლება სივრცეში. გაკეთეთ ახლა კიდე თამიდეულულად უკუსროთ, მოგრეზუმირებით, ესე იგი, ეგრეწოდებული ორი ბოქსები, სივრცეებში სადაც შეიძლება გამოიყენოთ იქ სადაც გვაქვს ფიქსირებული ტემპერატურა რომ მოხსნათ, შემრევი კვადის გარეშე, ეგრეწოდებული მშვენიერი მოწყობილობა, ორი ბოქსები. გადავდეთ. გავუკეთ უკრინა. ისე, ეგრეწოდებული მიქსი, ეს არის უკვე სანიტარული წყლის მომზადების შესაბამისად, ცხელი წყლის მომზადება ფიქსირებული ტემპერატურით. ეს მეორე მიმართულება. მესამე. და გვეშლება, ხო? უკვე თამიდეულობა. ეგრეწოდებული თერმოსტატიკული სამსვლიანი განანაწილებელი შემრევე. თამიდეულობა აღარ უნდა შეგმიშალოს, ხო? აღარ გამეორდები. ორსვლიანი ეგრეწოდებული თერმოსტატიკული კლაპანი, ახაც მიმართულება არ იცვლება, მხოლოდ იცვლება ისო ეგრეწოდებული მესამე პორტს ვაკეთებთ უკვე ჩვენ ინდივიდუალურად, მაგრამ მართვა ერთ ეგივე ეს თერმოსტატიკული მხოლოდ ორსვლიანი. და რადიატორები სტანდარტული, ეგრეწოდებული ერთი მეორეზე სტანდარტული თერმოსტატიკული კლაპანი, ახაც თერმოსტატიკული მართვით, შესაბამისი თერმოსტატიკული თავაკებით. ასეთი არის ეს მიმართულებები, ყველანაირად ისევ ერთისერში მოქცეული და ასეთი ტემპერატურას არ ვაუწყდება, ხო, ყველაზე ბოლო რეზერვირებით, აი, ვაკონტროლებთ, აი, არსებული თერმოსტატიკული თავაკებით, ხო? თერმოსტატიკული თავაკები ეს უკვე ჰაი არის ტემპერატურას აღარ ხსნის უკვე, ისევ შეიძლება ამით უკვე ხსნის. არსებული თავაკები არის დამოკიდებული აი გამოტანილი ეგრეწოდებული კოლბინა ტემპერატურის ტემპერატურის ზღვარს უფრო სწორად პრინციპში. აკონტროლებს არსებული თერმოსტატიკული თავაკები. ასეთი იყო ეს მიმართულება, ასეთი იყო დელანდელი პოსისტემატიკას, თერმოსტატიკული მართვა, თერმოსტატიკული უბრალოდ მართვის პრინციპები, თერმოსტატიკული პრინციპების გამოყენება თანამედროვე ჰიდრავლიკულ სისტემებში. იმედია, რა ვიცი, მოგეწონებოდა პოსტი, მიმართულებას პრინციპში კიდევ ერთხელ ჯერ გამეორდო, რომ რა ვიცი, ვცდილობთ ჯგუფში ჩაიხილოთ, მეგონე შეგვიძლია მედა გიორგი კიდეს ვიამაყოთ, იმიტომ რომ დაწვრილებით თუ გადავხედოთ ჩვენ ადებულ პოსტებს, ყველანაირი თემატიკას ვიხებით უკვე. თან დაწვრილებით, ასე დაწვრილებით პრინციპში ხსნით. რა ვიცი, თუ გაინტერესებს თუ რა მოგისმინოთ, თუ არა ჩვენ კიდევ ერთხელ გამეორდე, უბრალოდ ვაკეთებ საკუთარ საქმეს. კეთილი და პატიოსანი, ღმერთი ჩვენსკენ, ღმერთი თქვენსკენ. წარმატებები.